მოიხსენებიან ამ ვაჩი და გულმოკლედ შეუდექი რასაიდან რომ ეს წამეკითხეს კონკრეტულ ერთხელ კარგად და თქვენთან მომეტანა და გამოჩნდა ეს დიდი წმინდანი მაგრამ ამ განვითარებულ მოვლენებმა ისე აგვირია ყველას თავსა რომ რაღაც რამოდენიმე დღე ვეღარ შევწელი რომ ემუშავა ქადაგებაზე და დავიწყე უკვე გაანალიზება იმ მოვლენების რაც ხდებოდა და გაავანალიზე თითქოს რომ ბევრი მუშავე მაგრამ საბოლოოდ ყველაფერი წავშალე ჩემ გონებაში იმიტომ რომ ისე ვითარდება მოვლენები და ისე მიმდინარეობს ყველაფერი რომ ის რაც შეიძლება უშიცი მოიფიქრო რაღაც ამოდენიმე დღის უკან მეორე დღეს უკვე არ შეიძლება იმის თქმა და რაღაც უცნაურად ვითარდება მოვლენები მაგრამ მაინც ცოტათი უნდა შევეხო და შევეხოთ არა პოლიტიკურად არამედ რელიგიურად გავანალიზოთ ძმანგანო მოკლე და მე მინდა წმინდანის შესახებ მოგითხროთ იმიტომ რომ იმდენად სასარგებლოა რომ ჩვენ დღეს რომ გვერდზე გავწიოთ ეხა წმინდანების ცხოვრება და მარტო ვილაპარაკოთ და გავანალიზოთ ეს მოვლენები რაც მოხდა არ იქნება სწორი იმიტომ რომ ჩვენ ეს სული სასარგებლო ძალიან გჭირდება დღეს სწორედ მოგითხროთ სოფლიოში ნომერ 1 წმინდანზე ძმანდა და მანამდე აი რა მინდა ვთქვა ესე იგი ჩვენ დიდი ხანი ამაზე ვსაუბრობ რომ არა მარტო საქართველოსში ქრისტიანობას უწევენ ანტიქრისტიანული ძალები რომლებმაც სამწუხაროდ ხელში ჩაიგდეს ესეთი ბერკეტები ძალაუფლების ძალების ქვეყანაში და მათ შორის ჩვენც დაქვემდებარებული ვართ როგორც ეთყობა ალბათ ამ ხალხს მანდა და არა მსოფლიოში როგორც უყართ ხოლმე ბაქი ბუქოვა რომ თითქოს უკვე მსოფლიო მაგათია და ასე შემდეგ მაგრამ ძალიან დიდ ნაწილზე რა თქმა უნდა და საინტერესო ის არის რომ ფეისბუქში ალბათ ადევნით თვალყურს ეს ანტიქრისტიანული ძალები ამბობენ პირდაპირ აღარ მალავენ რომ ჩვენ ველოდებით მესიას და იქ სადაც ქრისტიანობა არ მოვა ჯერ მესიას სანამ ანუ ანტიქრისტე ჩვენ ვიცით მანოდადანო იმიტომ რომ მესია მოსულია და ყველგან უნდა აღმოიქვრას ქრისტიანობა და რო აღმოიქვრება ყველგან ქრისტიანობა მაშინ მოვა მესია და აღმოიქვრება ეს ესე იგი ევროპაშიო და ყველგან სადაც არის ქრისტიანობა მუსლიმები დაღმოფხრათ ჩვენ. მუსლიმები განადგურებენ ქრისტიანობას ყველგან. ეს ერთი და მეორე. მესია მოვა მაშინო, როცა საბოლოოდ მთელი კაცობრიობა გაიხურება. ამიტომაც ზმანოდა და რომ ესე იხწვია, რომ ჰომოსექსუალიზმი მოდონ სოფლიოს ზმანოდა და ჩვენ აღმოჩნდით ერთადერთი ქვეყანა მაგალითი, სადაც ეს აღლუმი მათი ესეთი სამართლო რომელსაც ღირსების აღლუმ წეცახია ძმანო და დანო აქ არ ჩატარებული ერთადერთი ქვეყანა სოფლიოში ეს არის ქართული სიწმინდის ქართული სულიერების გამარჯვება ძმანო და დანო ჯერჯერობით ასე და თქვენ გახსოვთ ძალიან მრავალმა და მათ შორის მე ვნახე პირადად 17 მაისს ახალ ზელანდიელი მოქალაქე არაჩვეულებრივი ახალგაზრდა კაცი რომელმაც თქვა ჩვენთან ებრძვიან ისა ჩვენთან ახალ ზელანდიაში ეს აღმომები ტარდებაო და უკვე ხალხს მთელი აქ ჩაქნეული და თქვენ მოგვეცითო პირველ მაგალითად თბილისი გახსოვთ ამ უშჯულოების წინააღმდეგო ძმანო და დანო და აწიო მთელი ევროპაო ყველანი ფერზე გავარდო თქვენი მაგალითი ჩვენც დავიწყეთ ბრძოლა და იცი თქვენ იტალია საფრანგეთი არა ჩვენებენ ამას არაფერს ტელევიზიები მართლაც როგორი იბრძვიან მართლაც და მაგალითი ყოფილა ჩვენ ეს დიდი სიხარულია ძმანო და დანო ალბათ ამიტომ ღმერთი პავლე თორე ჩვენ ბევრი სხვა ცოდვა გვაქვს ძალიან ბევრი ძმანო და დანო პირველობთ აბორჩი პირველობთ ნაკორმანიაში მიწის აგარპირის ახსაგველი ვარ მაგრამ ალბათ ამიტომ და ღვთისმშობლის წილხედი ქვეყანა როა ღმერთი პავლოსო ჯერ კიდევ აი რა შვიდობა არის მაინც რა და აი ეს შვიდობას როგორ არღვევენ ბოროტი ადამიანები ძმანო და დანო მე გავაკეთებ ანალიზ ჯერ რაღაცები უნდა გაიყოს როგორც ეთყობა ძმანო და დანო მაგრამ რელიგიური ანალიზი რო არ გავაკეთოთ არ შეიძლება
ეხლა უპირველეს ყოვლისა, ჩემ მოვალეობა თვლი როგორც მდელი და ვიცმე მისმეს მათ რომ გავაგებინო ძმანო და დანო, რომ უპირველეს ყოვლისა თავრობის წინააღმდეგ შტურმით აღება და რევოლუცია, ეს არის სატანიზმი, იცოდეს ყველა. და ეს სატანიზმი ჩვენ თავზე გამოცადეთ 92 წელს. არაფერი შედეგი მას არ მოაქვს, ზუსტად ასე იყო როგორც მაშინ. რომ აი მოვიშორებ ზვიადის, მოვიშორებ დეპტარო და ყველაფერი კარგად იქნება. ეკონომიურად გავძლიერ, გახოგაცო დანალოგიური ყველაფერი. ამას ვარ დაუბრუნდებით ზმანო და დანო. ყველაზე უბედურება, ყველაზე დიდი უბედურება. ეს არის მათა შორის ომი ზმანო. ყველაზე დიდი უბედურება. ეს რომ მე არ განვაცხადო, მე არც ისრაელის, ახალი ისრაელის მდელი ყოფილვარ და უსინგისო ადამიანი ყოფილვარ, რომ მე ეს სურდეს და ეს მინდოდეს, რომ დაეტარო ქართველები ერთმანეთს და ხოცონ ერთმანეთს, ვისაც ეს სურს. და ზოგიერთი ქრისტიანიც არის რა ფეისბუქში გასაკვირია, მაგრამ წეს მრევლის წევრები ეს ჩვენი ხერხით სვარა მიშველობა, რომლების სიხარულისგან აღარ იკავებთ ახსნა. ეს არის ბოროტება, სატანიზმი. და თუ შენ ქრისტიანი ხარ, უნდა იცოდე რომ ეს თორე იმ მიტინგზე ჩემი ოჯახის წევრები იყვნენ და მივესალმები, იმიტომ რომ სამართლიანი მიტინგი იყო, ხო შვიდობით. მაგრამ მე რა წაიჭო? ეს იყო სატანიზმი, ძმანო და დანო. მივესალმებით, იმიტომ რომ პროტესტ მე სხვანაირად განვითარდა, ბევრი არასწორად განვითარდა იქ პოლიტიკოსები წერევიან ძმანო და დანო, თორე იქ გულმხურვალენ ამბილად კიდევ უფრო ოჯახის წევრები, ლევნის წევრები ციფრენ და მე ისინი ნამდვილი პატრიოტები არიან, იმიტომ კი არა ჩემი ოჯახის წევრები არიან, იმიტომ ვიცნობ მათთან, ძმანო და დანო, ვიც ამას ყველა მიესალმა, რომ ჩვენ თავისუფლების მოყარე ერი არ გვინდა არც რუსეთი, სამწუხარო ზოგს ამერიკა უნდა თქვენ, მე პირადად არ გვინდა არც ამერიკა და არც რუსეთი. მაგრამ რადგან ესეთი მდგომარეობა ჩვენ ავირჩიეთ, მაინც ამერიკა, ნუ ავირჩიეთ. რუსეთი კიდევ ესე უსინდისო არ ამარჩევს აკვაცებს და ნუ რა ვიცი ახლა. აი ესე ერევა ჩვენს პირად ცხოვრებაში, მაგრამ მე ამერიკის იმედიც არ აქ თურქებმა რომ აჭარა შემოვიდნენ აჭარაში, მე ასე მგონია რომ ისინი მარტო იყვნენ, ჩვენ ვახიარებთ საქართველოს თლიანობას, ეგ იქნება მაგათ დახმარება. ღმერთ მაქნასო დაგვეხმარონ და ღმერთ მაქნასო საქართველო დაიფარო პოლიტიკურად, ღმერთ მაქნას. ჩვენ მოკავშირეება ტიტულებიან მაინც და ასე თუ ისე, ნუ კიდე ამბობ არ მინდა ეს პოლიტიკური ანალიზი, მე მინდა რელიგიურად გავანოს და გითხარით ერთხელ, რომ ეს შტურმით აღება, ეს არის სატანიზმი, ეს მიუღებელია ქრისტიანს, ესე და მეორე. თქვენ თუ დააკვირდით, გამოვიდა მეორე დღეს მიტინგზე ქალბატონი და ეს ძალიან ცივი სიტყვა უნდა მეხმარა ქალბატონზე ახლა, მაგრამ ნუ მაინც ერე დავწნა დასაწყისში ესე ფიქრობდი, მაგრამ ამ ქალბატონმა იმედია რომ მოიქცევა და შეინანებს, ძალიან ცივი სიტყვა არა ლიტერატურული არ არის თქონდა და ამ ქალბატონმა თქვა შემდეგ: საქართველოს ეკლესია, მართლმადებული ეკლესია არასოდეს არ დგას ხალხის ბერძე. პატრიარქი არიო მაჯლაჯუნაო და მღვდლები და ეპისკოპოსები არიან მაჯლაჯუნები და 90% ათ და ოვაციები. თქვენ მოისმინეთ ეს რა? კიდე კაი 10%-მა და წინააღმდეგობა გაწია. კიდე კაი 10%-მა, მაგრამ მაინც სუსტები არიან. ისინი უნდა ასულიყვნენ ტრიბუნაზე და გაეკრიტიკებინათ. ამიტომ ეხა გიმეორებთ მე თქვენ: ვინ არის ეს ხალხი? საქართველოს სიყვარულის სახელი და მიხვი ფარისევრობი გამოდი და ლანცხავენ ეკლესიას, პატრიარქს, სამღვდელოებს და ეპისკოპოსებს. ესენი ვინ არიან და ეგენი არიან საქართველოს მოყვარულები, ძმანო და დანო? ასე რომ ანალიზი ერთია. ბუნტი და ძალადობა, ეს არის საშინელი. და ალბათ გაანალიზებენ თვითონაც ძმანო და დანო, გაანალიზებენ და დასაჯეს დაჭიან. ნებისმიერ ქვეყანაში პოლიცია დაიცავდა თავს და არ მიცემდა უფლებას შეჭრილიყო პარლამენტში, მაგრამ ჩემი აზრით ტყვიები იყო, აღარ იყო საჭირო. მე არ ვიცი გამომდენ რა სხვა გზა არის, მაგრამ ჩემი აზრით ტყვიები არ უნდა ეხმარა. რა ვიცი, ჩემი ანალიზი მოკლე ესეთია. ეხა მოდი ამ წმინდანზე ვისაუბროთ, მანდ და არ გინდათ ლაპარაკი.
ჩვენ ყველა აღებებული ვართ, ჩვენ ვხედავთ, რომ როგორც პატარა ბატკანს ირგვლივ გლედი ესხმიან თავს და სადაც არ უნდა გაგლიჯონ და მოიტაცონ, ასეთ მდგომარეობაშია საქართველო. ძალიან მძიმე მდგომარეობაში ვარ და ჩვენ კიდე გიმეორებთ, რომ წამს რომ მეფე დაგუთავს, მაგრამ თუ დაუშვა ღმერთმა, ისეთი სიტუაცია იქნება, ხო გესმით აქ რა იქნება? იქიდან თურქეთ შემოჭრა, იქიდან აზერბაიჯანი, იქიდან რუსები, იქიდან ჩეჩნების დაგვემუქრა, იქიდან რუსები, იქიდან ყველა აქ მოხდება საშინელება ზმანოდან და უნდა გამძლიერდეთ მენაში და ვიცოდეთ ჩვენ უკიდურესადაც რომ დაიძაბოს სიტუაცია, უკიდურეს მდგომარეობაში რომ ჩავარდეთ, ვიცოდეთ უნდა გაუძლოთ და დავრჩეთ ქრისტიანები და ვიქნებით გამარჯვებული ზმანოდან. ჩვენ ვართ ბედნიერები, ჩვენ ვართ ქრისტიანები და ისინი არიან, ვინც არ არის ქრისტიანები, ისინი არიან ჩვენი დიდი წმენი, უბედური, საწოდავი და ასე შემდეგ ზმანოდან. ამიტომ არაფრის შეგეშინდეთ, გავისვენოთ სახარებ, ნუ გეშინია მცირესა მაგას სამწუხაროდ. ჩვენ თავარია ვიყოთ ქრისტიანები და ღმერთმა დაიფაროს თუ აირია ყველაფერი და იქამდე მივედით რომ სიკვდილ სიცოცხლის ზვარზე ვიქენით, მაშინ უნდა დავდოთ თავი როგორც ქრისტიანები. აი ამისთვის უნდა მოვწერო. მაგრამ იმედია რომ ყველაფერი კარგად იქნება. იმედია, მე დიდი იმედი მაქვს რომ ყველაფერი კარგად იქნება. სანამ აი ამ მოვლენებს კიდე მინდა ამით დიალოგით შევეხო, იმიტომ რომ და დავიწყოთ იმ წმინდანის შესახებ. თქვენ იცით ჩვენი ბავშვები თითქოს აგერ 20 წელი ვამზადებთ ზიარებიან და მე აგერ 17 წელს გახდებიან 16 წელს გახდებიან 20 წელს გახდებიან როგორია რომ გავზარდეთ ქრისტიანულად უცებ ზოგი გეებთან არის ზოგი სათხაც არის ზოგი ნიჰილისტი გახდა ზოგი ჯვარი მოიხსნა ზოგმა არაფერი და გაუგება ამისაც არ შეგეშინდეს მე ვიტყვია სოლომონ ბრძენმა სატანასთან თაყვანი ყველაზე დიდი სიმწნევის ჰქონდა ვისაც ჰქონდა და რა გასაკვირია ეს ჩვენმა შვილმა სოლომონი ვით ბრძენები არ არიან ისინი რომ რა წერად განვლიენა მერე სოლომონმა შეინა მოვადრო და ისინი მიხვდებიან ზმანოდან როცა იმ ქვეყანაში იტრიალებენ სადაც მადლი არ არის ისინი ხო ღვთის ხატმიდა მსგავსნი არიან ისინი ხო მიხვდებიან რომ აიცებიან ამ ბოროტის სულით ხო მიხვდებიან რომ და ხო გაახსენდება რა სადიფნე და რა მათში იტრიალებენ აუცილებლად დაბრუნდებიან იმედია მშობლების მოცვა უნდა დაიფაროს ისინი და კონდეს იმედი. ეხლა ესეთი დიალოგი ამოწერეს ჩემამრებმა დღეს მომაწოდა ძალიან მომეწონა ფეისბუქიდან. როგორ გეხსებიან თქვენ შვილები, მშობელს ეკითხება ვიღაცა. როგორ ხმერც უპასუხა მშობელი. ეგ როგორ არ ესმით ჩემიო? დარიგები ზარი თვალისწინებენო და ხანდახან ისე იქცევიან თითქოს არც ვარსებობ მე მამა. ნახეთ რა კაი შედარებაა. მაგრამ როგორც კი რაიმე გაუჭირდებათ იმ წაფსვე დასახმარებლად მოვიდიან ჩემთან. მაგრამ დღეს ისეთი ცუდი დრო მოვიდა, რომ დასახმარებლადაც აღარ მიდიან და აღარ მიმართავენ ღმერთს. მაგრამ კიდევ ამბობ, ჩვენ გვაქვს იმედი დრო, აი დროის სულია ისეთი რომ აი ესეთ დღეში არის ჩვენ ზრდით ეკლესიურად, მაგრამ როგორც კი დაამთავრდა გავლენ უნივერსიტეტებში, რომლებშიც ფულებს ხარჯავთ ამდენს და ვითომ განათლდნენ და რა არც განათლებას იღებენ და იწამლებიან ზმანოდან. ამიტომ უდიდესი ყურადღება ერთობლივად უნდა მიექცეს ეკლესიამ და სახელმწიფომ, რომ აი ეს გამსვლელი ვარ სკოლებშიც ჯერ და მერე გამსვლა რო ხდება იქით ვიღაცებს არ მოვაწამლინოთ ჩვენი შვილები. აი ამას უნდა მიექცეს უდიდეს ყურადღება. მოდით ზმანოდან გადავინაცვლოთ უდაბნოში და უდაბნოს სულიერება გაგვაგვილოს და ახვამაღლოს ზმანოდან. დღეს მინდა როგორც გითხარით მოგიყვეთ ძალიან მოკლედ ძალიან ცხელა მოგიყვეთ სოფლიო ნომე პირველი წმინდანის ცხოვრება მოკლედ ეს არის დიდი ონოფრე რომის ხსენებაც იქნება ახლა სამშაბათს ავირჩიე მე ეს წმინდა ზმანოდან ნომე პირველი ვამბობ მაგრამ ღვთისმშობელი იცით თქვენ აგელოზებზე ამაღლებულია იოანე ნათლისმცემელი მაცხოვარმა თქვა რომ ამონაიო არც ყოფილიყო და არც იქნება ამად გარდა თქვა ნომერი პირველი
მაგრამ სათუოცა შეიძლება აი მამარაფელმა კარელმა არაჩეულებრივი ქადაგება არაჩეულებრივი წიგნი დაწერა შიომღვიმეზე და მან თქვა რომ შიომღვიმე რადგან არამის უღვაწია ღირსთა მამათა მიერ ისე რომ 15 წელი ჩასულიყო ესე იგი პრაქტიკულად საფლავში პატარა ორმოში იციქენ ეგორმო ყველას მინახია ძმანო და დანო ამაერ წმინდანი არ არის ღირსთა შორისო და ნამდვილად შეიძლება ჩავთვალოთ ღირსი მამა შიომღვიმელი ნომერ პირველ წმინდანი და სულიერ შიომღვიმე კი მსოფლიოს სულიერ ცენტრად ძმანო და დანო ამ კუთხით ნამდვილ მაგრამ ასევე რამოდენიმე წმინდანი და მათ შორის ონოფრე დიდი რომელიც არ იქნება არასტორი რო თქვა იგი არის ნომერი პირველი წმინდანი მსოფლიოში ამიტომ ასე ვიტყვი რადგან შეიძლება რომ ასე თქვა და დავწერ ეს არის მეოთხე საუკუნე და თებაიდას მონასტერში ცხოვრობდა ერთი ბერი პამფუტი ოღონ მონასტერში და იმდენს მიაღწია რომ თქვა აქ უკვე მეტის გაკეთება აღარ შეიძლება. წავალ შიდა უდაბნოში განდეგილი ბერები საცხოვრობდნენო და ვნახა ვინმე თუ არის ჩემზე მეტი რომ მე გადავიღო მათი გვაწვი მეც შემოვიტანო ჩემ ცხოვრებაში. ამ მიზნით აიღო საგზავნო პური, წყალი და გავიდა შიდა უდაბნოში. შიდა უდაბნო ეს იყო ეგვიპტის ზმანო და დანო სადაც ახარაფერი მუგეში არ იყო მატერიალური. მხოლოდ გველები, ღრიანკელები და არაკლები, შხამიანი რობები და ასე შემდეგ მიმოდადიოდნენ ცხოველები და რაღაც საშინელება იყო ამ მატერიალური კუთხით ყოფითი ცხოვრებით, მაგრამ სულიერებისთვის ნომერი პირველი ადგილი იყო ზმანო და დანო. ჩვენს გვაქვს ესეთი ადგილები. ზოგი წავართვეს, ზოგი ვართმევენ ამერები და ზოგი ჯერჯერობით გვაქვს შენარჩუნება. და ზმანო და დანო. წავიდა პამფუტი ეს ბერი და სადღაც მეხუთე დღეს გავუთავდა ყველაფერი წყალი საზრდელი და კვდება დავარდა ძირს და ემზადება არავინ ვერ ნახა ვერ შეხვდა ვერცეთ განდეგილ ბერს და კვდება ამ დროს პამფუტი ამბობს რომ მოვიდა ნათლი შემოსილი კაცია და პირზეო დამადო ხელი და გაქრავა და მე მივიღე ისეთი ძალა რომ აღარ ფწორო და აღარ ჩიოდა ფიზიკურადაც შემეძლო სვლა და კიდევ სამი დღე იარა და კიდევ ამ მდგომარეობამდე მივიდა კიდევ ანგელოზმა გააზიერა და კიდევ მეოთხე დღეს მეოთხე ესე სამი დღე იარა და მეოთხე დღეს მიადგა ერთ ადგილს ოღონ ეს ჯერ ონოფრე არ ეს სხვა წმინდანი ძმანო და დანო და მივიდა მის გამოქვაბულში ჩამოჭდა და ცოტა ხანში გამოჩნდა ეს განდეგილი ბერიც და მივიდა თაყვანისცა და თხოვა რომ აი მე ამისთვის გამოვედა მომიხები შენი ცხოვრებიდან ეს ონოფრე არ არის და დაჭდა და მოუყვა მისი თავისი ცხოვრება მონასტერში ცხოვრობდა მაგრამ ესე გვეუბნებოდნენ იმ მონასტერშიო ხელსაქმე გააკეთეთ და მე ამ კალათებს იცით ბერები კალათებს რაღაცებს აკეთებ და მე ალექსანდრეში ყიდნენ და ამით თქვენ მოიპოვებ თქვენ საზრდოს და უცებო გავიფიქრე კაცო ამით მოიპოვებ მე მარტო ჩემ საზრდოს და ვასაზრდოებ ჩემ თავს ეს გასიკეთია ამიტომ დატოვე მონასტერიო და ალექსანდრიასთან მოშორებით კალაკიდან მოშორებითო ცოტათი მოშორებითო დავდექი ვაკეთებ ჩემს ხელსაქმეს ძალიან ბევრი მიქონდა თუ ძალიან მოწონდა თუ ფულს ბევრს მაწონდენო და ვითოვებდი დღის სულ უფასო დანარჩენ სულ ხარიდებს ურიგებდი ანუ მონასტერში ხო მარტო თავისთვის იკვებებოდა ესე იგი იხარჯებოდა და ეხლა სხვებისთვის და ერთ დღესაც მოვიდა ერთი ქალი რომელმა ჩემი კეთ რაღაცა გაუკეთე რაც უნდა და მე მოეწონა მეორე დღეს კიდე მოვიდა კიდე შემიკეთა მე კიდე მოვიდა მოკლედ შევიჩვი ამ ქალსო ხშირა ჩემს გვერდით იჭდა და მოკლედ ბევრი აღარ გავაგზავნოთ ამ ქალთან შეცდა და მთელი 6 თვე დაიტოვა ეს ქალი და მრუშობდა და ეს სიკეთე ყველაფერი წარში ჩაყარა. აი ამიტომ არის ეკლესიას რო აქვს დისტანცია და კანონები ქალთან დაკავშირები და ზოგს რო ეცინება, აჰა ნახე როგორი ბერი, როგორი წმინდა ბერიც კი გაეხვა ესეთ შარში და ჩავარდა მრუშობაში და ეს ამ ბერმა თქვა
იმაგრამ მე რომ მოვკვდები ხო პირდაპირ ჯოჯოხეთში წავალო, ამიტომ დატოვა ის ადგილი და წავიდა უკვე განდეგილა, წავიდა ღრმა უდაბნოში ძმანო დატოვა. და აი მასაკეთო 60 წელი გავიდაო და მე ამ უდაბნოში ვარო და ესე წმინდა ცხოვრობ და ძმანო დატოვა. დამიტოვებ შენთან. არა, შენ ვერ გაუძლებ იმ საშინე ბრძოლას. ბრძოლეს რასაც მე ვეწევი ეშმაკების წინააღმდეგ. დაბოცა და უთხრა, გაიარო და კიდევი არო, აქ არიან კიდე განდეგილი ბერები. გააგზელა პამფუტი ძმანო და დანო და აი ზუსტად ონოფრესთან მიდის ახლა 4 დღის შემდეგ მიადგა ერთ დიდ მთას, სადაც ონოფრე იყო გაჩერებული, გამოქვაბულსაც ონოფრე ცხოვრობდა და ამ მთის ძირში დაჯდა. ვითხას ეროდა და ცოტა, ნუ შემდგომ გამოჩნდა ონოფრე, რომელიც ჩვენ თვით ონოფრე დიდი, სოფლიოში ნომერი პირველი წმინდა. მოდის ონოფრე. ძმანო და დანო, ლიანა თმებია. თმები გამოუვიდა, მოხუცია უკვე გათეთრებულია, ყურებში თვალებთან, წვირთან, იკაფელგან, სულ თმით იყო დაფარული ძმანო და დანო. ეს წმინდა. და სახეზე, როდესაც ერთი 50 მეტრიო მოახლოვდა წელს, ესე იგი, ეს პამფუტი ისეთი საშინე შესახედობის იყო, გული გამისკდაო და გავიქეცი მთაზე, შეეში. მოვიდა ონოფრე, ჩამოჯდა მთის ბზირას და ეუბნება: „პამფუტი, ჩამოდი, ჩამოდიო, სახელი კრიმა.“ ესე იგი, რა წმინდანი იყო, წინ ყველაფერს ხედავდა, ყველაფერი იცოდა წინასწარ. ჩამოვიდა პამფუტი ძმანო და დანო თაბანისა და ნუ მოკლედ რო ვთქვა, დაიწყო ონოფრე თავის ცხოვრების მოკვლა და მოყვა ესეთი რამე, რომ მეც მონასტერში ვიყავიო ადრე. ნახეთ რა საინტერესო მონასტერი, 100 ბერი იყო, ყველა ერთმანეთისთვის ვიყავდო, დიდი სიყვარულის უფებდაო, არანაირი ამპარტავნება, არანაირი შულიო, ვიყავით როგორც ერთ სულოვანიო და საღამოობით ვიკრიბებოდითო, წარმოიდგინეთ. და სულიერ საუბრებს ვიტარებდნენო ისინიო, ვინც უფრო დაწინაურებული იყვნენ ჭერმეტყველებაში. და ერთხელ ბერსო დაუსვი კითხავ, რომ ჩვენ უფრო დიდები ვართო თუ განდეგილი ბერებიო? მაშინ მითხრაო, განდეგილი ბერები. იმიტომ რომ ჩვენ მაინც ერთმანეთს ვეხმარებითო, ვინმე ამ გახდება მივდივართ მასთანო, ვეხმარებითო, აი განდეგილ ბერებს მხოლოდ ანგელოზები ეხმარებიან. მათ პირდაპირ ღმერთთან აქვთ ესეთი უშუალო კავშირი და იმდენად მივიღეო ეს ღვთის ნიშანად, რომ დამეტოვებინა მონასტერი და წავსულიხავიო, ჩავთვალე პირდაპირ და მართლაც ღამე გავიპარე, წავიღეო საცდაკ რამოდენიმე პური წყალიო და ძალიან ბევრი ვიარეო, რამოდენიმე დღეო და აი ამ ადგილზე მოვედი და აქ დავჩერდი. ოღონ ის აღწეს, ახლა მე მოკლედ გეტყვით, აღწეს საოცარ ცხოვრებას ძმანო და დანო, რომ არ ქონდა საჭმელი, არ ქონდა სასმელი და როდესაც შიოდა, ესე იგი უდაბნოს ფესვები, აი წირი, ბუჩქები, მაღნავი, აი რო ქართულად, აი ესეთი ის არის, არც იყო ბევრ ადგილზეო, უნდა მოგეპოვებინაო და ამის ფესვებს წუწნიდიო, რომ იქიდან რაღაცა რაღაცა გამომეღო, რომ აქ მოუტარიხავ შიმშილთო და ასევე რო გაწუნდებოდაო, ზანიშვიათად ხდებოდაო, სადღაც სადაც დავიჭერდიო, იქ ვერიჭერდნენ ამ წვიმას, სადაც შევაგროვებდი, ოდნა ვსვამდიო და აი ასე დღეში ვიყავი, ღამით საშინელი ყინვა ზარავდაო, ვიყინებოდიო და დღისი ვიხრჩობოდი სიცხით, რომ უდაბნოს სიცხე იცი თქვენ და სიცივე ძმანო და დანო. აი ესე დღეში ვიყავი, მაგრამ არ დამიტოვებია უდაბნო, ბოლომდე ლოცულობდი, ბოლომდე თამასებდი ღმერთსო და ერთხელაცო ხედავ გამომეცხადა ანგელოზი. და მეუბნება, რომ აწიო შენ ყოველდღე ანგელოზი მოგიტას პურს. მე არ ვიცი საიდან როგორ მოქონდაო, მაგრამ ხედავდიო, რომ ლოცვის შემდეგ ძირითადად ფსალმუნებდიო, ლოცვის შემდეგ შევიდოდიო და ჩემს წირ პატარა გამოქვაბულში ხვდებოდაო, ესე იგი პურიო, გამომცხადე რაღაც უგებრიელესი პური, სირეთი. და ამას ვიღებდიოდა ღვთის შეწებითო, ჩემს გამოქვაბულთანო წარუმანო ხეთქავ და იმ წყალს ვამდი. ასე ვიცხოვრე 30 წელი ძმანო და დანო. და შემდეგ მერთვა კიდევ წარმოიდგინე ძმანო და დანო.
ჩვენ იმაზე მწუწუნებთ, რა ხა ბერებს ვერ შევედრებით, მაგრამ აქ განწყობაზეა მას, განწყობაზეა. ჩვენ იმაზე მწუწუნებთ. აი, სულიერი მაგალითი იქიდან ავიღოთ, რომ წარმოიქმნა ეს ბერი როგორ იყო და ჩვენ ამაზე მეტი ხო გვაქვს, ანუ და და ა ხო ჭამთ, ხორცს ჭამთ, ყველაფერს ჭამთ. ვინმე ყოფილა ისეთი, რომ დარჩენილი იყო ხორცის განეში, ან მე რა ვიცი, მე არ უნდა მეგულებდე ეგეთ. არა, არ კაცული არ მეგულე. ნუ კარგი, ხა ვინმე რა თქვას განდეგილდებს რა შევედებ, კი არ ვედებ, პირიქით, მან მაგალითი ავიღო და გაგვიადგინდებ ცხოვრება ამასო. ამიტომ ყვებნი ამ ცხოვრებას. და ჩვენ შეგვიძლია აღარ გავიდეთ კოკაკოლა დავიოთ, სიმლიმონათები დავიოთ, ლუდი დავიოთ, ყველაფერი და ნახეთ როგორ ცხოვრობ და ოლოდებს მანდ და და 30 წელი, 30 წლის შემდეგ მეფთან უგეში მოცავ და ამოვიდა პალმა იმისი ფინიკის და ყოველთვის იყო აა ესე იგი წიფდებოდა ყოველთვის ერთი ტოტი რო ერთი ტოტი ყოფნიდა ერთი თვე და 12 ტოტი იყო და ესე იგი ამ კურს დაემატა პალმა და ესე მდგომარეობაში იყო ნუ არ არის ეს ფუფულება ხა ვინ დაჭდება კურზე და პალმა იმაზე რა ვიახო ფინიკზე ეს დიდი ღვაწლია ზმანო და ბოლოს ამან ეკითხა რომ ისაო პამფუტიმ ეკითხა რომ კი მაგრამ ზიარებაო ზიარებით ანგელოს იმასწავლოს შაბათს და კვირას და ნუ ძალიან ბევრი კიდე სხვა მოუყვა და ბოლოს პამფუტი მითხრა რომ შენთან დავრჩებიო და არაო შენ ვიცი აქ რატო მოხდი რომ მერთმა რატო დაუშვა შენი მოსმო იმიტომ რომ აღწერო ჩემი ცხოვრება და გააგებინო სხვა ქრისტიანებს მათ შორის ჩვენც მანუ და დანო და კიდე უნდა წახვიდეო 4 განდეგილი ბერი ცხოვრობსო ჩემგან მოშორებითო და იმათი ცხოვრებაც უნდა აღწერო ამიტომ შენ აქ ვერ დარჩები და ეხლა მე 2 დღის შემდეგ გარდავიცვლებიო მე დამასახლებიო და მე წათი ნუ ასე გარდაიცვალა 2 დღის შემდეგ მართლაც ფსალმუნდ გამოვაში დაწვა იქვე ესე იგი საფლავთან ეს ბერი მონოქრე და უთხრა ღმერთო ჩემს ვაბარებ შენს ხელში ვაბარებ ჩემს უსო და აი ესე გარდაიცვალა ძმანო და დანო ეს უდიდესი წმინდანი რომელსაც ანგელოზები აზიარებდნენ ძმანო და დანო და დაასაფლავ ონეფრე და წავიდა შემდეგ იმ 4 ბერთან ისინი ციპოვა და იმათაც წინახერვის მადლი ჰქონდათ და დიდი სიხარულით შეხვდნენ პამფუტის მიესალმენ გადაკოცენ ქრისტეს მიერ სიყვარულით და ეხა მათ დაუწყეს თუ როგორ ცხოვრობდნენ და პამფუტი მუთხრა რომ ყველაზე მეტად მაინტერესებს როგორ გაზიარებსო ანგელო გაზიარებო თქვენ ანგელოზე ამან უთხრა ამათ უთხრა შვაი შაბათკვირას აქ იქნები და შენს გაზიარებს ანგელოზე და ძმანო და დანო პამფუტი წერს რომ არ მეძინა იმ ღამესო და გამთენისასო ჯერ კიდევ რიჟრაზე არ იყო გათენებული კარგად საოცარი საკმევლის სურნელმა ესე იგი დატრიალდა იქვე ყველგანო და ძლიერდებოდა იმდენად სასიამოვნო იყო აი როგორც ძველი კარგ საკმევლის აქვს ესე სურნელიო და იმდენად სასიამოვნო იყო ამათ ვიკითხე რა ხდებოდა რა ხდება ანგელოზი მოდის ბარძი მითხერში აი ესე ზიარებოდა ონოფრეთს მანო და და ესე იგი იმდენად შევშიდიო რომ უხლება დამისხო კანკალი იმიტომ რომ მეც უნდა ვეზიარებინი ანგელოზს როგორი საქმეა მანო და და გესმით რა და ამ დროსო გამოჩნდა დიდი ნათება საში რომელიც ჩვენსკენ მოიწევდა და ბოლოს დაფარა ამ ნათებამ ჩვენი ოთახ ჩვენი ესე იგი გამოყვაულიო და შემოვიდა ანგელოზი ბარძე მითხეთში როდესაც წაულია ძმანო და და წაიკითხა ლოცვა და ეზიარა ბერებიო და მეც მივედი საზიარებლად და რომ მივედიო და მასიარაო მე ესე იგი კანკალებიო შიში კანკალებიო მაგრამ თან დიდი სიხარული მქონდა
და უცებ ეუნებაო, ვეუნები ანგელოსო, რომ შეიძლება აქ დარჩეო სამუდამოდ და ანგელოსმა მითხავ, არა, შენ უნდა აღწერო ამათი ცხოვრებაო და გააგებინო ქრისტიანებსაო და როდესაც წავიდა ამავდა ანგელოზიო, შიში საგანო ჩამეკეცა მოხლებიო და გავითიშეო, გონება გამეთიშეო და მომასულიერე სამ ბერებმა. Ну, ბერების მოსაკუთხები დატოვა პამფუტი შიდა უდაბნო წმანდადანო და ეს ყველაფერი აღწერა. მე ავირჩი ეს წმინდანი გასაკუთრებით ონოფრე იმიტომ წმანდადანო, რომ რა თქმა უნდა ერში ცხოვრები მათ ვერ მიბაცათ ეხა ჩვენ და ვერ დავიწყებთ ეს სისულელე იქნება და არანაირ არ იქნება სწორი ჩვენი მხრიდან წმანდადანო ეშმაკის მახეში გავედებით, მაგრამ სიკეთე ის უნდა ავიღო. რო როცა ზმანოდადანო რაღაცა მოგვაკლდება, გავიხსენეთ ონოფრე და რამხელა მაგილი იქნება და ვთხოვოთ ონოფრეს, რომ იმ პატარა ლუკმაზე დავკმაყოფილდეთ ზმანოდადანო. როცა მეები მოგვეცემა, მადლობა ვთქვათ ღმერთს, ყოველთვის მადლობა ვთქვათ ღმერთს ზმანოდადანო. აი ეს ონოფრეს ცხოვრება რო იცოდეთ, იმ გაგიჟებულებმა ასეთ რამეს რა გააკეთებდით ზმანოდადანო? ხო ყველა ამ ეხლა გარეთ ვიყავ გასული ლახვას, ესე იგი მორწმუნეებს ლახვას ვადებდი და აგერ მე ეზიარებოდით პარალელურად მორწმუნეები და ესეთი ასი გამჩნდა და გამოვთქვი ხმამაღლა რა ხდება, რას ჩამთ ერთმანეთს, მოვიდნენ, მოვიდეს ყველა აგერ, მოვიდეს ამ სამოთხეში ტაძრებში მართმადებულ ტაძრებში ზმანოდადანო და ეს შური მოსწოთ, მარტო შურია, შური მეტი არაფერი იცოდეთ, ყოველგვარი ძმათა შორის მკვლელობა და ეს არის მხოლოდ და მხოლოდ აპარტავნება და შური, ვისაც ძალაუფლება და ფული უნდა იმ და ამის გამო ზმანოდადანო ძმას მოკლავს და საქართველოს სისხლის ზღვაში აბანავს, ეს არის სატანა, სატანიზმი და კი არ მიიღებს რამეს, დაიშჯება, გაუბედურდება. ჩვენ ქონდა ზმათაშორისო 92 წელს და ვიცით რა ხდება, ვიცით რა მოხდა, არაფერს იკეთეს ეს არ მოიტეს. ხოლო ის გარეძალები, ვინც აქეზებენ ზოგიერთ ძალ, ისინი სატანისტები არიან ზმანოდადანო. თუ გონს მოეგებიან ქართველები ყველანი და ვიცხოვრებ ძმურა სიყვარული, რა უნდა ერთი ამპარტავნებას და მამონას უნდა უთხრავოან, მეტი არა და ყველაფერი დგება კეთილად. მაგრამ ჩვენ ვიცით, რომ ეს ამბები უნდა მოხდეს გლობალურად ვამბობ მთელ მსოფლიოში, ვიცით ეს მაცხოვრიდან და ჩვენ გვაქვს დიდი იმედი. აი გუშინ ვფიქრობდი, გქონდა რომ ეს ყველა რომ შემოიჭრეს აქ და აწყდეს ერთი ამბობ, რა უნდა გავაკეთოთ, ხო? იგიდან თურქები, იგიდან რუსები, იგიდან ვიღაცები, აქედან ვიღაცები. რა იქნება ჩვენ ბავშვებს, რა უნდა? და მე რა თქმა უნდა ვთქვი, რომ ალექსანდრე რა უყოთ, კი რა თქმა უნდა უნდა თავშებს საფარული იმცეთ, რაც შეგეძლება გავაკეთოთ იმისთვის, რომ დავიპაროთ ამ ზალადობისგან, მაგრამ ყველაზე მთავარი რაც არის, ეს არის ღმერთს მივენდოთ ზმანოდადანო და ჩვენი შვილებიც ავგზავნოთ ქრისტიანულად. სხვა გზა არ არის, სხვა გზა ხო ხედავთ რა, სხვა გზა რა არ ხო ხედავთ, ვინც არ ცხოვრობს ქრისტიანულად, რა საკეთებს და რა მდგომარეობაშია. დაგლოცოთ ღმერთმა ონოფრე დიდი სმოცვი, გაგვაძლიეროს ღმერთმა და თუ ჩვენ გვექნება უპირველეს ყოვლისა უძლიერესი სურვილი ღვთისასუფერის, ღვთის თაყვანისცემის, როგორც ონოფრეს, ონოფრეს უდაბნოში მიეცა რა მადლი ზმანოდადანო, არაფერი არ აკლდა იქ და ჩვენ აქ მარტივად არაფერი არ მოგვაკლდება ნამდვილად. დაგლოცოთ და გაგახმოთ. ესე იგი